ხოდრა რაგბის კავშირში, რაგბის კლუბი არმია სეზონის ბოლომდე არ დაიშლება და მის დაფინანსების პროცესში თავდაცვის სამინისტროსთან ერთად კულტურის და სპორტის სამინისტროს ჩაერთვება. აღნიშნული გადაწყვეტილება სულ ცოტა ხნის წინ მიიღეს და ლუკა ჭოჭუა ჩაგვერთვება ახლა ღია ეთერში და დეტალებს გაგვაცნობს ლუკა გისმენკი. რაგბის კლუბი არმია დასხლის პირას იყო, ვინაიდან მათ შეუწყდათ დაფინანსება თავდაცვის სამინისტროსგან. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით დღეს შეხვედრა გაიმართა საქართველოს რაგბის კავშირში. შეხვედრას ესწრებოდნენ საქართველოს სპორტისა და კულტურისა და სპორტის სამინისტროს წარმომადგენლები იყვნენ, რა თქმა უნდა, თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებიც, რაგბის კავშირის პრეზიდენტი ბატონი გოჩასვანიძე და თავად კლუბის წარმომადგენლები. შეხვედრაზე გადაწყდა, რომ მოხდება კლუბის ეტაპობრივი დაფინანსება სეზონის ბოლომდე, ხოლო სეზონის დასრულებამდე კი კლუბს მოუწევს, რომ მოიპოვოს ახალი სპონსორი. ეს იყო ძალიან კონსტრუქციული შეხვედრა, დროული. ხა მიზეზებზე საუბარს არ დავიწყებ, რატომ მოხდა ეს და როგორ მოხდა. Ну, მოხდა ისე, რომ თავდაცვის სამინისტროს პოლიტიკა და ასე ვთქვათ, კერძო კლუბი არათავსებადი აღმოჩნდა დღეს. მაგრამ გამოსავალი მოიძებნა იმითი, რომ თავდაცვის სამინისტრომ საკმაოდ კონსტრუქციული პოზიცია დაიჭირა. სამწუხარო იყო ის ფაქტი, რაც მოხდა რეალურად, ამიტომ კულტურისა და სპორტის სამინისტროსა და თავდაცვის სამინისტროს შორის მოხდა შეთანხმება იმასთან დაკავშირებით, რომ მაისამდე არ მოხდება გუნდის ლიკვიდაცია, რაც შეეხება ფინანსურ დახმარებას იმისათვის, რომ გუნდმა განაგრძოს მოღვაწეობა ჩემპიონატში და მას ჰქონდეს ფინანსური მხარდაჭერა. ამას უზრუნველყოფს კულტურისა და სპორტის სამინისტრო რაგბის ფედერაციასთან ერთად. ყველაფერი ნათელი გახდა ყველასათვის, ყველა მიზეზი გარკვეული იქნა. ხოლო ეხლა მიღებულია გადაწყვეტილება ერთობლივად თავდაცვის სამინისტროს, კულტურის და სპორტის სამინისტროს და რაგბის კავშირის მიერ, რომ გუნდი იარსებებს ამ სეზონის დასრულებამდე ამ სახით, როგორიც არის, ოღონდ იგი არ დაფინანსდება თავდაცვის სამინისტროს ასიგნებებით. როგორც უკვე გაიგეთ, არმია დაშლას გადარჩა, დიდი ათის ასპარეზობა გაგრძელდება 26 იანვარს 2018 წლის მე-11 ტურში. არმია დაუსპირდება გათამაშებს ერთ-ერთ ლიდერს ლელო სარასენს. თავად არმია კი 10 ტურის შემდეგ 9 ქულით მე-9 ადგილზეა და გასავალ ზონასთან ახლოს იმყოფება. თუ კი კლუბი ვერ მოახერხებს სპონსორის პოვნას, იმას სეზონის დასრულების შემდეგ ლიკვიდაცია ემუქრება. მადლობა ლუკა, ეს ლუკა ჭოჭუა იყო.